შეინარჩუნეს ენა, ტრადიციები, გაყიდეს ყველაფერი, რაც ელბათ ისტორიულ სამშობლოში დაბრუნდნენ, ისტორიული სამშობლოს ხელისუფლება მათ წირავს და უკვე ბევრი წელია თანამემამულეობის და რიგ შემთხვევაში ბინადრობის მოთხოვნაზე ვარსეობდება. ფერეიდნელები არიან ჩვენთან სტუდიაში საიდ ბულიანი და ბარბარე ბათუაშვილი და მათთან ერთად დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ისტორიკოსი ბუბა კუდავა. მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ მოგზავნით ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ დიდი ხანია მზადდებოდით ამ გადაცემისთვის და ვთქვით რომ აუცილებლად უნდა გაგვეშვებოდნენ მე 17 საათულზე, მაგრამ მე მინდა ერთი ამბით დავიწყო, რომელიც ასე თითქოს პირდაპირ კავშირში არ არის ფერეიდნელებთან მიმართებაში, მაგრამ აი ბუბა და მეთანხმება გუშინ იყო 2 თებერვალი. Tarihi, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია უახლესი ისტორიიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ რატომღაც ამაზე არ ვსაუბრობთ და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ ჩვენი უახლესი წარსულის გადააზრებას. 2 თებერვალი ეს არის ის დღე, როდესაც უამრავი ადამიანი აპროტესტებდა კანონიერი ხელისუფლების დამხობას და სადგურის მოედანზე, ცირკთან და მარჯანიშვილის მოედანზე მოხდა ამ ხალხის დახვრეტა პირდაპირ მნიშვნელობით. Ამ დღეს დაიღუპა 22 ადამიანი და ამ 22 მოკლულიდან უფროსი ასაკით იყო 70 წლის იური ტალახაძე და ყველაზე უმცროსი იყო 15 წლის იმედო ჭანტურიძე. ეს არის ის თარიღები, რომელიც ჩვენ უნდა გვახსოვდეს, როგორც გვახსოვს 9 აპრილი, როგორც გვახსოვს 20 ივნისი და ასე შემდეგ და მნიშვნელოვანია ამ ისტორიის გადააზრება, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც ამას აკეთებდა თავის დროზე, შეიძლება ითქვას, რომ ახლაც ხელისუფლებაში არიან, გადაწყვეტილების მიღები პირები არიან და ჩვენ როგორც გითხარით ამ ისტორიული პროცესის გადააზრება ვერ გავაკეთეთ. ამიტომ არის რომ ვიღებთ ხოლმე არასრულ გადაწყვეტილებებს, თუნდაც იმ იმედით რომ ეს გადაწყვეტილება ჩვენ არ მოგვიბრუნდება, როგორც ასე ვთქვათ პასუხისმგებლობა. Იგივე ეხება ნატაფერაძის თემასაც და კიდევ ერთხელ სოლიდარობა ამ ადამიანს ჩვენგან. Რაც შეეხება ფერეიდნელი ქართველების თემას, ეს არის, მე ვფიქრობ, რომ პირველი კითხვა უნდა დავსვათ ბუბასთან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, შეიძლება არის რა თაობა, მათ შორის ახალგაზრდა თაობა, რომელმაც ზოგადად არ იცის, რას ნიშნავს ეს ცნება, ფერეიდნელი ქართველი, რას ნიშნავს, როგორ მოხდნენ ეს ქართველები 400 წლის წინ ფერეიდანში და როგორ მოხდა მათი მხრიდან 4 საუკუნის მანძილზე შენარჩუნება ენის, შენარჩუნება ტრადიციის და შენარჩუნება აი ბმის სამშობლოსთან, რომლის სურვილის დღესაც არსებობს, რომ ისინი დაბრუნდნენ იქ, საიდანაც თავის დროზე იზოლებით იქნენ გაყვანილები. Მადლობა მოწვევისთვის და მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ვფიქრობ, ჩვენი მედია, საზოგადოება მეტ და დიდ ყურადღებას უნდა უთმობდეს ამ თემას, იმიტომ რომ ეს მართლაც განსაკუთრებული მოვლენაა, განსაკუთრებული ფენომენია, ფერეიდანი და ფერეიდნელი ქართველები. ისტორიულად საქართველოს ფარგლებს გარეთ ეს სახელმწიფო საზღვრებში თუ ისტორიულ საზღვრებში ეს სხვა საქმეა, მაგრამ აი ამ ფარგლებს გარეთ, საქართველოს ფარგლებს გარეთ, სხვადასხვა დროს სხვადასხვა სიდიდის კომპაქტური დასახლებები გაჩენილა სხვადასხვა სახელმწიფოში. Მაგრამ მოხდა ისე, რომ გვაქვს ფაქტობრივად ერთადერთი ადგილი, სადაც ქართველობამ გაძლო საუკუნეების განმავლობაში. Კი, დიასპორა ყავს სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ რამდენიმე თაობას არ ცდება ხოლმე, რამდენიმე თაობის შემდეგ ენა იკარგება, დაუშვათ იდენტობაც იკარგება და ფერეიდანი არის ამ მხრივ გამონაკლისი. მეჩვიდმეტე საუკუნის დასაწყისში გადაასახლეს ქართველები შახაბასის ინიციატივით და არა მარტო ფერეიდანში, სხვადასხვა სხვადასხვა პროვინციებში, მაზანდარანში მაგალითად და სხვა პროვინციებშიც, მაგრამ ენა და იდენტობა შეინარჩუნა ქართველობამ აი მხოლოდ ამ ერთ პროვინციაში. Და თან ეს იმ პირობებში, რომელ საუკუნეებში ხო, როცა არანაირი ურთიერთობა ფაქტობრივად არ იყო ისტორიულ სამშობლოსთან. გამოიარა ამ ხალხმა უამრავი საუკუნე ძნელბეთობის პერიოდები, მოვიდა 21 საუკუნემდე. თქვენ წარმოიდგინეთ, გვაქვს უკვე ჩვენი სახელმწიფო საქართველო, არის ასეთი კომუნიკაციის საშუალებები, როგორც თანამედროვე ტექნოლოგიებმა მოიტანა,
და აი ამ ისტორიის შემდეგ გვაქვს რეალობა, როდესაც ჩვენ ფაქტიურად დღეს ვერ პატრონობთ ხელს, ვერ პატრონობთ, ცუდი ტერმინია, ვერ ვუწყობთ ხელს მათ, რომ მსურველებს, სადი ახლა ეს ძალატანებით არაფერი არ ხდება, მსურველებს, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში, დამკვიდრნენ, აქ მიეცეთ საშუალება, რომ ისწავლონ, იშრომონ, ჰქონდეთ გარკვეული ხელშეწყობა, გარკვეული შეღავათები. აი, წარმოიდგინეთ, 30 წელზე მეტია ვართ დამოუკიდებლები და ეს მექანიზმები ვერ შევქმნით ჯერ კიდევ. რატო ხდება ეს? ეს არის საინტერესო, რომ ამდენი ხანი ეს მაშინ, როდესაც მაგალითად რუსეთიდან შემოდინებულ დიდი რაოდენობის ადამიანებს აგერ ბიზნესებს ურეგისტრირებთ, მათ შორის რა ქვია, ბინადრობას ვაძლევთ და მოქალაქეობასაც სხვათა შორის. რატო მოხდა ეს? რა პოლიტიკის ნაწილია თუ პოლიტიკის არარსებობის ნაწილი? ალბათ ორივე. Ну, თავისთავად ახლა ირანი არის რაღაც სხვა გვარი სახელმწიფო, ხო, არის წინააღმდეგობრივი ურთიერთობები სხვა სახელმწიფოებთან, რაღაცა ეს პოლიტიკური ფაქტორებიც არის ალბათ. მაგრამ მეორე მხრივ, სწორი ბრძანეთ პოლიტიკის არარსებობა. Ну, რა შვები, აი რა გვინდა ჩვენ ამ ხალხთან მიმართებაში, აი რა პოლიტიკას ვაწარმოებთ. მაგალითად გეტყვით რა, აგერ ბარბარე კი არის მომსწრე ამისი 10 წლის წინ ქონდა დიდი მცდელობა, რომ რაღაც სახელმწიფოში შექმნილიყო რაღაცა პატარა პროგრამა, რომელიც დააფინანსებდა მსურველი ახალგაზრდების სწავლას უმაღლეს სასწავლებლებში. 5, 10, 15, თუნდაც 5, იმიტომ პრეცედენტი შეიქმნებოდა. არადა არის ათეულობი და ასეულობით ამისი მსურველი, რომ საქართველოში ისწავლოთ. საქართველოში სწავლის შემდეგ წარმოიდგენთ რამდენი რამ შეიძლება, ხო, კონტაქტები, კულტურული კონტაქტები, ის გაღრმავება სამეცნიერო, ეკონომიკური კონტაქტები და ასე შემდეგ. ეს ხალხი, რომელთაც აქვთ ქართული იდენტობა, რომლებიც მშობლიურივით ფლობენ ორ ენას, ქართულს და სპარსულს, ხო, რამდენ სასარგებლო საქმეში შეიძლება გამოწყდნენ ჩვენი ქვეყნისთვისაც და ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გასაღრმავებლადაც. კარდა კარ ვიარეთ, ვის აღარ აუხსენით ამ პროგრამის მნიშვნელობა, ვის აღარ ვთხოვეთ, მაგრამ там მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო პროგრამა იყოს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ კერძო სექტორიდან ხა იქნებიან ადამიანები, რომლებიც მაგალითად ბოლო 5 ადამიანს რაღაცნაირად კიდე აფინანსებს. მაგალითად კავკასიის უნივერსიტეტი არის ასეთი უმაღლესი სასწავლებელი, მისი პრეზიდენტის ბატონ კახაშენგელიას დიდი მხარდაჭერი და ძალისხმევით არაერთ ადამიანს უსწავლია ამ უნივერსიტეტში და დასაქმებულა კიდევაც. მაგრამ ეს კერძო ინიციატივები ერთია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო მხარდაჭერის შეგრძნება, რომ იქაურმა ქართველებმა იცოდნენ, რომ აი მათ სახელმწიფო მათზე ფიქრობს და ზრუნავს. და თქვენ წარმოიდგინეთ, მოგეხსენებათ, ჩემზე კარგად არსებობს არაერთი ქვეყანა მსოფლიოში, რომელთაც აქვს უფასო სწავლის პროგრამა, არა მხოლოდ თავის თანამემამულეებისთვის, უცხოელებისთვისაც კი. ხო, ასეთი არაერთ ქვეყანა არის. სხვა შორის გერმანიაში არის ესეთი ფოლქსჰოხშულე, ესე ქვია, სადაც მიდიხარ და უფასოდ ეუფლები ენას ნებისმიერ სურვილ შეუძლებს. ჩვენ მექანიზმი ვერ მოვიფიქრეთ ჩვენ თანამემამულეებს, როგორ ვასწავლოთ საქართველოში. აი, რეზონ პრობლემები ახსენა, რომ რა პრობლემებია ამ თვალსაზრისით და მოდით ჩვენ ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ანა ივაშაგაშვილმა გააკეთა და შემდეგ ისევ დაუბრუნდეთ სტუმრებს. იოსელიანი, ფერედნელი ქართველი. მე ვარ ლექსო კურიანი. მე ვარ ანტონი იოსელიანი. მე ვარ მოხსენ ლაჩინანი, ფერედნელი ქართველი. ჩვენ ხო ვართ მოგლეჯილი ხალხი საუკუნეების წინ სამშობლოდან. ირანში ვარ, ზუსტად ირანის ცენტრში. კიდევ ბევრი ადგილებზე არიან დასახლებულები, მაგრამ ვერ შეინარჩუნეს ვინაობა 1000 მიზეზის გამო. ჩვენ შევუძელით და არ ვიცი, ხალხი აფასებს ამას, საქართველოს მოსახლეობა, მაგრამ თავრობა ამას არ აფასებს, რომ ხალხი, ქართველები, რომელიც ირანის ცენტრში ცხოვრობ, საუკუნებია როგორ შევინარჩუნე ჩვენი ვინაობა. მარტო ენა არ არის, ეს არის ტრადიცია, ეს არის ადაპტაცია და
vinaoba, როგორც ქართველი. Iranში უკვე არ გვიჭირს. Irani გვაღიარებს როგორც ქართველი. Იგი შესაძლოა ჩაწერილი, ახლა რომ დაგუგლოთ, ფედერალი ამოაგდებს ხო, ქართული მოსახლეობა ქართველები არიან. Აქ კიდევ ვიწევს დამტკიცება ჩვენი ქართველობისა და ვინაობისა. Უფრო სახელმწიფოს წინაშე. Ჩვენ პირველად რო ჩამოვედით საქართველოში, ჯერ მოვითხოვეთ თანამამულობის სტატუსი, გავიარეთ გასაუბრება და მოგვანიჭეს თანამამულობის სტატუსი. Იმის მერე მოგვცეს ერთწლიანი ბინადრობა. Შემდეგ ხუთწლიანი ბინადრობა გავაგრძელებთ და ხუთწლიანი ბინადრობა. Შემდეგ კი რომ ანუ რომ მიმართეთ გაგრძელებაზე, უარი გვითხრეს, მე-18 მოხლით. მე პირადად შეტანილი მაქვს საჩივარი სასამართლოში და პირველი სხდომაც ჩაიარა და ოღონდ რა შეასაქმე, დიდი დრო დაჭირდება და დიდი ენერგია ჭირდება, რომ ამას რო ბოლომდე რო მიუყვე და მიიღო რაც გეკუთვნის. ნებართვის გარეშე აქ ყოფნა არალეგალურად გამოდის. ოღონდ სანამ ჩვენ სასამართლო პროცესი გრძელდება, შეგვიძლია საქართველოში დავრჩეთ. რომ მითხრან რომ აი რაღაც მიზეზის გამო ვეღარი ცხოვრობ საქართველოში, სუ სხვა არის, ვიდრე მითხრან რომ შენ საფრთხეს უქმნი ქვეყანას და საზოგადოებას. Ეს ძალიან დიდი ბრალდებაა ჩემი აზრით, რომელიც მე აზრადაც არ მომდის, რომ რამ შეიძლება გამოიწვიოს ეგ თემა. Ჩვენი მოთხოვნა ეს იყო სასამართლოსგან, რომ მე-18 მუხლი გაუქმდეს და გაიცეს ბინადრობა, ან ბინადრობის ნებართვა. 6 წელია ჩამოვედი საქართველოში და ის აქ დავრჩი ოჯახით ერთად, ორი შვილი მყავს, გოგო და ბიჭი და დადიან სკოლაში, ბაღში და ისე ქართულად რო ვთქვათ, ცხოვრობთ. ჯერ მაგ რამდენი თვე დარჩა ჩემი ბინადრობის ვადა და ისე ჩემ ოჯახი იგივე ვარტისენის და მარა რას ჩანს, რას ხედავთ, რას ხდება შემდეგში, მეც რა ვიცი, უარს მივიღებ. Რას რო ჩანს, იმიტომ რომ ყველას უარს აძლევენ. Ანუ ერთ-ერთ მომხუნდა დადებითი აიღოს, მარა არა, ყველა თავიდან ბოლომდე 100% უარი. Პასუხს ველოდებით. ეს დუმილი უფრო დიდი შევრაცხოფად მივიღეთ. Тетиро ის უარების თქმა ფერედნელ ქართველის და ფერედნელ ქართველი საფრთხეს უქმნის საქართველოს ხო სასაცილო ჩვენ ირანში მივატოვეთ ყველაფერი მართლა მივატოვეთ განა იქ არაფერი არ ქონდა და სამუშაო არ ქონდა და სახლი არ ქონდა და არაფერი და აქ ჩამოვედით არც მინდა აქედან წასვლა და აღარც მაქვს ის საშუალება რომ აი 6 წელი წადი კიდე მივატოვო და თქვა რომ სოდა 0-დან ისევ დავიწყო და დაუბრუნდე. მართლა ძალიან გამირთულდება. ჩვენი ფესვები არის აქედან, ჩვენი წინაფრები აქედან გადასახლებულები არიან და ყველას აინტერესებს, აბა სად ყოფილან ჩვენი წინაფრები, ეს გზა რაც გამოიარეს, ყველას აინტერესებს რომ ნახოს თავისი ისტორიული სამშობლო და მეურსაც სურს რომ ჩამოვიდეს. მეურს ოცნება აქვს, მე თვითონ ოცნება მქონდა რომ ჩამოვიდე საქართველოში ვიცხოვრო. Და რაც ჩამოვედი აი ამ პრობლემის წინაშე რაც დავდეკ, ბოლომდე სადაც შემიძლია ვიბრძოლებ და სანამ არ მივიღებ, სანამ შედეგამდე არ მივალ, არ გავჩერდები. დღისთვის ჩამოვედი. მაგალითად მე ვიდრე შემოსავალი, ვიდრე ხარჯები რო დავთვალოთ, იქ ჩემთვის უკეთესი იყო. იმისთვის, მაგრამ სხვა ნაირად უყურებ ცხოვრობას. აქაურობა მიყვარს სამშობლოს ხედავ და იმის გამო ჩამოვედით, რომ მე და ჩემ ბავშვებმა გავაგზელოთ ჩვენი ფესვების ცხოვრება. მე რომ მითხრან ვაფშე ყველაფერი ზო გაჩერდეს, მე არ დავტოვებ სამშობლოს. ჩვენ ვართ ქართველები. უნდა სახელმწიფოს მოეწოს, უნდანო ვართ, რა ვქნათ. და ახლა ჩვენ კი ვამაყობთ, მაგრამ თქვენ უნდა იფიქროთ, აი სახელმწიფო უნდა იფიქროს რა უნდა ქნას ჩვენთან. ჩვენც არ გავჩერდებით. წინ მივიწყეთ. ანუ შევანარჩუნებთ რაც გვაქვს. მოგწონს რა. მადლობა თქვენ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ეს ბოლო ფრაზა რესპონდენტის, რომ ჯერ ეს ჩვენ ვართო და ეხა თქვენ მოიფიქრეთო.
როგორ უნდა მოხდეს ამ ხალხის ინტეგრაცია. Მე მახსოვს, რომ ეს არ არის ფერეიდნელების, ასე ვთქვათ, პირველი ჯგუფი, რომელიც ჩამოვიდა საბჭოთა პერიოდშიც, ისინი რაღაცნაირად კომპაქტურად ჩამოვიდნენ, მაშინ ძალიან ცუდი ამბები მოყვა მას, იმიტომ რომ ამ ხალხის უმრავლესობა ისე უკან წავიდა, საზოგადოების მხრიდან იყო გაუცხოება მათი მხრიდან და წარმოიდგინეთ, ხა აი რაზე საუბრობთ. ორი კლასელი ფერეიდნელი. მართლა? კი, მე-6 საავტორო სკოლაში, მაშინ უცუბიძეზე ვიყავი. Da, mașină ori cartoli gogona iqo da suma interesavs mati bedi satsavden, imtoro chota khanshi, anu da akhlobit er tseli tsatchi vegar nu afsa. Saprekhashi is dros mains gauchkhoveba khonda qelas mim. Qelas, kho, is konjunkturis natsile iqo, magram akhla mishvelovania rom dgomareoba shetsvlilia, imtoro me vfikrop ro sazogadoebis mkhridan problema agar ari da sruliat gasnobierebuli guak ro es estegi khalzobs aubrobt, chven da isini ar arsebobeni, chven vart es qelaperi. Magram a es მეთრამეტე მუხლი, რომელიც ახლა ახსენეს, ეს არის ის მუხლი, რომელიც აი მოქალაქეობის შესახებ გამოშიწერია და იქ მისი შინაარსი არის, რომ საფრთხის შემცველი იქნება სახელმწიფოსთვის მათი, ასე ვთქვათ, მოქალაქეობის სტატუსის მინიჭება. 12 წლის ლაპარაკი. არა, ზოგადია, მაგრამ 12 წლის მანძილზე, როდესაც რუსეთის არც ერთი ჯაშუში არ გამოგვლენია, რატომ ამ და მაინც ჩვენი სისხლის და ხორცის მიმართ გვაქვს ასეთი დამოკიდებულება, ეს არის ალბათ მნიშვნელოვანი შეკითხვა. თქვენ თუ გაქვთ რა ოფიციალურად, აი გარდა ამ მუხლის მითითებისა, მათთან შეხვედრის სახელმწიფოსთან ურთიერთობიდან გამომდინარე რეალური პრობლემა, რეალური მიზეზი, რომელსაც ისინი ამბობენ, რომ თქვენ ვერ იქნებით დაკმაყოფილებული, თქვათ, მოქალაქეობის თუ ბინადრობის თვალსაზრისით, მათი მხრიდან ოფიციალურად რა ჟღერდება ხოლმე? Sinamdvileshi, mekha me an mkonia shekheba, anu ese pirdapir da, anu arts vitsi ro ras, anu upro metad, anu chems garshemo adamianebi vints qopila da mizez, anu upro ai rogorc tkvit ro 18 mukhlze qopila saubari da ხა მიზეზის ახსნა გამარტებას როდესაც ითხო, ანუ პასუხს ვერ იღებ, ანუ პირდაპირ ამას გებნო და თქვენი ეს არისო და რა ალბათ უნდა დავემორჩილო კანონს, რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რა მიზესაც რო ითხო. Ანუ უბრალოდ მიუთითებენ, რომ ეს არის მეტრომეტე მოხდენ და არაფერი. Თქოსე საქვეხაზი მინდა გავოსო, რომ ძალიან კანონმორჩილი ადამიანები. მართლა გიყვარს საქართველო, მართლა გულით და სულით გიყვარს ქართველ ხალხი. აი ახლა როგორც ბატონმა ბუბა ერთ-ერთი ადამიანია, ვინც მე ჩემს მეგობრებს ყველას უფრო მეტად შეაყვარა საქართველო. ანუ როდესაც ხანდახან გული გტკივა, ან რაღაცა პრობლემა, მერე ვიტყოდ, ხო, ბუბა ხო არსებობს. სხვა ადამიანებზე ხა მერთმაც ხონოს ბატონ ტარიელ ფუტკარაძეც იყო და ძალიან ზრუნავდა ფერეიდნელ ქართველებზე, უყვარდა, ჩამოყავდა და ეხმარებოდა პრობლემების მოგვარებაში. არიან ადამიანები, აი როგორც ახსენა ბატონმა ბუბამ, რომ აი კავკასიის უნივერსიტეტში მე ერთი პირადად დავამთავრე მაგისტრატურა კავკასიის ბიზნეს სკოლაში ბატონ კახა შენგელიას დახმარებიდან უხერხეთ სკოლით და მადლობა კახას. დიახ, მადლობელი ვარ ბატონ კახასი და არც დავიმიწყებ ცხოვრების ბოლომდე. Არის პრობლემები, აი ახლა როგორც იყო სიუჟეტშიც გავიდა, ლაპარაკეს, მაგრამ რა გვიცხრანა საბოლოოდ რა, ან შეგიძლია იცხოვრო, ეხლა შეგიძლია ვცხოვროთ, მაგრამ რაღაც ხო ჩვენც, ანუ ქართველები ვართ და გვინდა როგორც აქაურ ქართველები, ხა მე უნდა ვთქვა აქაურ ქართველი და აქაურ ქართველი, ყველა ერთნი ვართ, ხო? და ჩვენც გვიყურონ ისე როგორც აქაურ მოსახლეობას და მეტი რამე ხარ გვინდა, ჩვენ გვიხარი აქ ცხოვრება, სიამოვნებს ქართველ ხალხს უყურებთ ქუჩაში, ქართულად გვესმის, ლაპარაკი და ეხლა რაც უფრო მეტი დახმარებაც იყოს, ის არის რა, უფრო მეტი ახალგაზრდას უყურს ჩამოვიდეს აქ, მაგრამ როცა ხედავენ პრობლემები ან რაღაცა, ცოტა ეშინიათ უკან. აი ეს მაინტერესებდა, რამდენი ხართ სულ დაუშვათ, აი დაახლოებით რა რაოდენობაზეა საუბარი, რომელიც ყო საქართველოში ცხოვრობს და ინტენსიურია მოთხოვნა, ანუ მსურველების რაოდენობა ბევრია, რომელსაც საქართველოში ჩამოსვლა უნდა და აქ დაფუძნება სწავლა. კი, ძალიან ბევრს, ეხა ახალგაზრდები ბევრი არიან და ბევრსაც, ანუ უფრო, ანუ იცით როგორ არის, ეხლა უფრო არა მეტი ახალგაზრდამ ჩამოვიდა აქ და ან
internet, celebrii, programul da, da, nahe, stai ragața, da, uhuart, rai, magaletat, akchamoidnen, akkachinon, șuilebi, akgazardon, akzardon, sakartveloși. Miuheadi, mi s-ar o probleme, biaris copila, zogdeze, viața cea musulă, rogot pina drobaze sau vari, cu armoțe, magram, ucan arda, ise cea musulă, ise ucan da urunina, ise ucan cea musulă. Ai tăi lisa cartolul, se gipte, e divertor, se ta s-o bita, da mi-a ni gadis sa cartolul de emigrație și da, ager, aria, da mi-a ne bi, sam și obloși și cu arabula, bi, odia, da moil tu, da mi-a ne bute, ramă guivi, da ra, ra, cu ciurse, se tiro. Dacă-ți nairet, am adamianeps, șelebaro, heliu, crate, este absolut rău, arma udgeneli, marta. Ce ori, ce-i ca o șuchită, are ea nasevi, adamiane, biromle, scorob, scoada scoacă, ca nebiște teritoria, zi, mačori, sari, adamiane, biromle, bi, abhazeti, zombi, zdro, sari, devnile. Dar omle, se sunda, ce-i conda, am zgadat, se mam, ahau, da, zde, biciau, ce-i este, undat. Tavi, sam șobul și undat, da, brune, bara, etil dreu, bistuis, da, ara, ragața, șeleba, ca un job, se bistu, scorob, spirobe, se bistu, acrana, scorob, spirobe, bi, se bistu, imu, urseneva, su. Am atât sucni problema. Marsa, imi se magi urat, ce nu e genopondi, gauzardut, da, helișe uscut, am demografiu ganuitare, basul, catastroful romare obașiu, asi prilianova metia, vidreșo badobada, asi șemde, mucle, te sari paradoxul. Rogor Guarebi, ahora, Paul Nișuli, o Ioselia de Ora, tu când pirat istoria Rogoria, tu când i guarirariz, da, tu când rodiš ceama hodit, dar am denhaneelo de bitaiam malodinis regim și am denhanee hart. Pirule scole sa mogă să almebit, mi-o să almebi macorebes, supirvela dorietas excel ceama vedi, diasporis unizie peptan dacă au și revit. Mere orieta se tutmeci, ujahtan este cea mai vedi, da, schorob sa cartveloși. Tkvem zanet, sa zogatuje bam gaigos ra riperidani, mi tavic kebdi, čveni zvirfas poetis, lexit. Tuki cinapas șantebit, ver tavic kes cartuli, dres, tuk, dres, reris, cartveli pereidan și pandurit. Da, ce e neschalhi vart, ce e nasakargi halhi arvart. Adamieni romelis, odhi saukune, odskoveteli, tavisi, șobli ruvelidan, da arda kargaos, tavisi, identobas, dar ceba cartveli, atasi pzolisa da tanjivis pasat, arari, nasakargi. Adamieni romelis, როცა დაიბადა, ქართულა დამოედგა ენა, როცა გაიზარდა, ოცნებობდა, როცა გაივლის, როდის გაივლის იმ ცისარტყელას, იმ დიდებულას, ვთქვათ, ცნობილ ლეგენდის თანახმად თუ იმ ცისარტყელასთან მიხვალ მეორე მხარე გადის საქართველოზე, ადამიანი, რომელიც შეიძინა სახლი, აშენა სახლი, ფასადი მორთო ქართული წარწერებით, ადამიანი, რომელიც გახსნა მაღაზია და წარწერები ქართული გაუკეთა, ადამიანი რომელიც შეიძინა მანქანა და ქართული წარწერები გაუკეთა, ეს არ არის ქართველი? Ცუდად არ გამიგოთ, მაგრამ იქ რო აღმოჩნდეთ, იქ არ სიტუაცია უფრო გეკართულებათ, ვიდრე თბილისში. იმდენი ქართულია და დამემოწმება ბატონი ბუბა და ვინც ნამყოფია Pereidanși, rogori cartuli suli ictri aleps. Me mesmis, mkala keuba, min cemistvis, da min brebistvis, sapasul iskeblo, sakithia, amași ori azre arari. Magram, tu virața, akma copileps, am criterium eps. Ratu unda da cargois. Me pira da dvicino, badamian eps. Sanam, დადგებოდა, ასე ვთქვათ, მოქალაქეობის ამბავი და ეს საკითხები, როცა არ იყო აქტუალური ეს თემა, ქართულს ასწავლიდა, ქართულ საქმეს აკეთებდა, ქართული გამოფენები, ათასი ქართული საქმე, ყოველგვარ ანაზღაურების და დახმარების გარეშე თავის სახსრებით. Და ის ადამიანი ჩამოვიდა და
სამწუხაროდ თანამემამულეობაზე უარსებობენ მოქალაქეობაზე რა გამოგახსნა. Ехла თანამემამულეობა დიდი პრივილეგიას არ აძლევს. Უბრალოდ აღიარებს რომ შეიძლება ჩვენ ხალხი ახლა ადამიანს რომელსაც გვარად არის იოსელიანი რომელიც არის დაბადებული მარტყოფში ფერეიდანში ახლა იოსელიანი სხვაგან აღარ არის და იქ რო ქართული კერა არის და ქართული ასე თქვა დასახლების ცენტრი თელმა სამყარო მიცის და ახლა იმას შენ რო ეუბნები არა ხარ ქართველი ადამიანი რომელიც მთელი გულით და სულით ქართველობს და შენსკენ მოდის რატო უნდა უთხრა უარი ვინ საკმაყოფილებს არ უნდა თქვას უარი მე არ ვამბობ რომ ყველას უნდა მიეცეს მოქალაქეობა უნებრივია როგორც ყველა ერში და ყველა საზოგადოებაში ცუდი ადამიანიც არის მაგრამ თუ ადამიანი კარგია თუ აკმაყოფილებს კრიტერიუმებს მიეცი ვისწავლოთ სხვა ქვეყნებიდან აი გავიხედოთ გამოვიხედოთ ჩვენს ახლომახლო აი ისრაელი ვნახოთ გამადიდებელი ეძებენ სადარი ებრაელი და ჩამოყავთ კი კი ბებიაც რო ყავდეს ებრაელი საქართველოს ირანელი ირანელი ჩადის ამერიკაში ევროპაში 10 წელიწადში ხდება პარლამენტის თავმჯდომარე ხდება მინისტრი ჩვენ 20 წელი აქ ვეძებთ ბინადრობას დაურბევართ ბინადრობისთვის და უბრალოდ არ არის კარგი ჟესტი არ არის ხალხი დასაკარგი და უნდა მიეხედოს ამ საქმეს. ახლა თუ ადამიანს ხელს არ უწყობ, თუ შენ არ ასწავლია მას ქართული, თუ არ ასწავლია მას ისტორია, რომ მოდის გასაუბრებაზე, რომ ეკითხები, რომ აშოტ კურაპალატი ვინ იყო და დიდგორის ველზე რა მოხდაო, ამას საიდან უნდა იცოდეს? როდის ასწავლიამ ადამიანს? ადამიანი 4 საუკუნე მოწყვეტილი იყო სადღაც იზოლირებულ ადგილას, არ ჰქონდა წდომა საქართველოსთან და ქართულ საზოგადოებასთან და იმას რო დასვა შარშან წასულ ქართველთან ერთად ტესტირებაზე და გასაუბრებაზე იგივე არო პირველ კლასელი ხარისხდაცულ ადამიანთან ერთად დასვა რომელიმე გამოცდაზე. ზუსტად. ჩამოვიდეს ადამიანი, მიეციეს თანამემამულეობის სტატუსი, ჩვენ არავის საფრთხეს არ უქნით. აი, ჩვენზე მშვიდობიანი და კარგი ხალხი სამყაროში არ არის. მიეცი, თუ უნდა იცხოვრო საქართველოში, მიეცი ერთწლიანი, ორწლიანი ბინადრობა, თუ კარგი მოქალაქე იყო, თუ რამე არ დააშავა, გაუგრძელე ხუთწლიანი და თუ რამე არ დააშავა, მიეცი მოქალაქეობა. ეს ძალიან მარტივი ადვილი რამ არის. ამაში რა არის გაუგებარი და უბრალოდ აი შეურაცხყოფა არის. ადამიანი მთელი სულით და გულით მოდის შენსკენ და შენ უარსებობნები და კარგავ ამ ადამიანს. კიდე სამწუხარო იცი რა არის. აი ადამიანს რომელიც შენია მოქალაქეობას აძლევს არი კიდე მეორე ხარისხოვანი მოქალაქე. პასპორტი ხელში გიჭირავს, მიდიხარ ბანკში, ანგარიშს არ გიხსნის. რატო? ირანში ხარ დაბადებული. კაცო, ირანში დაბადებული ამერიკაში 2 წელში, 5 წელიწადში პასპორტს აძლევს თვითონ ამერიკა, ევროპა და შენ საქართველოში ქართველს ეუბნები რომ ირანში ხარ დაბადებულიო, რა დააშავს, არასა დაიბადე, ირანში დაიბადე. გაიმარტოთ აი ეგ პუნქტი, იმიტომ რომ კიდე ახალი თემა შემოვიდა. როგორც ჩანს, იმიტომ რომ ეს ყველა წამყვანი გაუგრძელებელი. მაგრამ რა ის ნიშნავს, ან საქართველოს მოქალაქეობასაც თუ იღებ და პასპორტი ხელში გიჭირავს, ბანკში რომ მიდიხარ, არ გიხსნიან ანგარიში. არ გიხსნიან ანგარიში. რატო? შიდა პოლიტიკა, შიდა პოლიტიკა რა არის მე რო გაარქვევ ასე თუ ისე? ირანში ხარ დაბადებული. რა დავაშავე დავიბადე ირანში? ირანში დავიბადე იმიტომ რომ საუკუნები არ მომაკითხე იქ. კი, ვიცი თქვენ საკი იბრძოდით. აქ კაც ისეთი სახარბიელო სიტუაცია არ იყო და მტრეები აქეთ-იქით შემოდიოდნენ და იცავდით. მაგრამ ჩვენც იქ
Cartulebi romle, mat cartuli cultura, dar unde am spălăricani marteba. Cartulebi ari anac țin scurdit, îi kinar țuneben. Dar am xelășe să zleblobebia. Îmi mai să zlă țuneac virșe vinar. Culturuli dialogi, am xelășe să zleblobebs. Cmnian, momavli, tu știi cum ar tot arsuli arare. Eschuari săi buba, sta goi tânchmebal. Ba trusari șe să zlebloba, momavli davi na hot ertoblevi. Dar am drost țuneac, am găsăj irșe hart da. Ai mengon tavari problema. Aseti tu îți copa de buba spin dau kitho. Cartuile biromle bise otchi sau cune. Aise autonomiura. Choro bine. Săcole vătăzan să interesu. Ai mitor. Ai sopom rast cu a choro. Este adiție bi. Magai tăt peuri raga cele bise. Aise să interesu arșe morcenili perei danși. Răcșoen cele bise gagui bine. Ai mitoro. Nu met nacle băt. Să hemți povi cauit tă. Sota raga cebze. Magai tăt ura dreva mova dunet. Cho. Ai ramde na deșe tăris. Gamam di drebeli. Choen cu Nestis garda imaze la pară că sucoi mengoni ropa isare. Să agas naiat truismia. Isru cartueli romasă sunda să cartuși. Schoreba miuheda va temise. Să dai bada. Să muți a devenilu băș. Copuna este da mienem unul daui brunot. Indros rodesat garbis. Calchi am cuvânt. Vota șoris. Cada cărbe biscare și semizli au tcua rom. Merom am deni culantebuli cartueli rătmina xavs credanși ertat. Ho aseti arceti compactori da sahleba sa cartul parglebs caretke sa cartulu și armina xavsra. Însăgi ertat ertxel var samtu xarut nam copie pereidanși oriatase ecustels
Da, ai emoții dremde momhoeba, rugur. Nu, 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 e na tavistava droițian, da, șemartebuli, gulantebulebi, holodimito modian, da, ghetsnobian, rukartueli, harda, ghutebian, gheperebian, tbilisit websari, șureben, da, aia uzar mazari muhti, ignobat. Sfata șuris, albat aia muhtma, gadarcina, sadamian, bimitor, zalim beuri, hoaseti compacturi, da, sahlebe, birugurt, squid, sfata șuris, marto, zalit, chiar sahlebe, cartulebs. Alem beuri nebitat smidio, da, mașini, mi tocmai zogi samhedro cariera se ketebda, zogi alta savacho business, fara sva business, kvare bicari, ce n-ar fi nevoie, atasobit adamians, ax kvare gorgi, rad să ne ștăm scartul. Da, e scone bun, magali tot două scanuici, mero iran și vihavi, oi, sa telefonul ce xavi, hebdi, hone, oda gorgi, ai telku, erde bine. Ceam uhoibodit, dar cu ala zure caudio. Vela mi da sturb, dar ok, cartole bio, zogi am avut. Aha, Mahmat Hanistro Svart, am ustahlebuli, zogi squadros, zogi squadros. Agram e na umete soba sta carculia. Ca e pereidani, e ti kunzuli, aset sasauli. Am din sopelia sul. Exi sopelia da sami kalaki devandeli administrațiului da popi. Da, cartul sahelebia, coiți pereidun șahriaris. Kalaki, romesat, adgiloprivebi, martqop sezahia. Po martqopi, erotko biuxtiro kartul sakhlebi. Kinauri sakhlebi. Anu akedan albat saidanas avidi. Da, ai am adamianebtan, ar vici, martlats armegulebi artserti uqeba sakartveloshi, romelits zis da am problemebze seriozulat pikrobs. Წლების წინ იყო დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი, რომელიც არ იყო დიდი უწყება, არ იყო დიდი შესაძლებლობების მათ შორის ფინანსურად, მაგრამ თავისთავად ფაქტი, რომ ასეთი რამ არსებობს, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან გაკეთებული განაცხადი, რომ ჩემთვის უცხოეთში მცხოვრები ქართველები არიან პრიორიტეტი. ხო, მნიშვნელოვანი რამ არის მათთან ურთიერთობის დამყარება, კულტურული, ეკონომიკური და ასე შემდეგ. Da, cargul programului Horciel de Botaș, el va imdeni ara, da im tempitara, ce e rugindu, da, magram mainz arsebobda, da, suromara pe psihologii urpactorii, i ca uri cartole bistuis, roai specialuri, sa ministru, a ce întan urtier tau bistuis. Vreau din mețaili, era uci hutie, cu sițaili, da, cu evitumete, era ca uc, da, ministrii aparate. Da, și cum ne-aș să vom își departamente, sagare, sagare, sacme, da, să ministru. Este răgan, când ați xadit, ar mai bine. Am un chem tu, tu ești hart, sagare, sacme, bine, asta, fa sacme, da. Da, și să vom. Roți, imediat am musa guarebeli, argac, șentana gac, musa guarebeli. Îmi cred că anas că iară pere una utxaro ari care gama ușuie, să dăm, iz ușuie, șenari. În ce vom da ubrunde, bine, tundat smart evi program, ra pere idneli cartuele, bis an, aram ato pere, utxoie cim, utxoie bi cartuele bis, sa cartuloși, stăulis programa, chelșetxobis programa, magat. Da, ia set programa roihos. Da, celica ci ramdeni mi-a teuliat, concursul este sit, ca n-ați hadebi este sit, ca ibaton, ramdeni mi-a teuliat, da mi-a zrut, helișe ucho, da, finansos rula, da, sanaheurodnat, ilobri, da, asta ulu sa cartoloș, da, mă uit gine, celebi șemdec, huti, ati, huti, medi, oci, celebi șemdec, ez radza la ei. Ai, nu, de peritneli cartole, beha, magali, te trom, lebi, zare, studente, bi, isini, sau li sa pasur, si htien, ce ule, privat, isi regurt, scoi, la tu, la gata, și gaba, ti mai înțar se vopsa, mi martule, bi, magali, te abare pe universitate, ce sit, hoze. Anu, am și aha, și sa ha, sa ha, sa ha, anu, imant, cu cule, bi, smica, du, ta, mai vizahi, tu, da, uite, tu, da, uite, Dacă este problema, ai hlapat-o în bubam, o să-l șeți, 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 o să-
როგორც ქართველი. Anu, es, cum, tavari es, romi, ca titonat, rog, patul meu s-a idmat, m-a s-a idmat, cum, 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 Vreau, uran, rogor, sa iu, ce-l ebri, halhit, rogor, bankšit, ehlat, rotko, metfkonia, eseti, ehlat, bankšit, misul, varvar, mokalake, magra, mai ru, ugurebe, nikro, ceria, taba, debi, sadgili, irani. Ki angariș kixnian o larshi ro shezlo kholot ai sakartvelos shi aragats ga chven zra da ro eubnebi ro memqaus akhlo megobrebi vin tskhorobs amerikashi an sva kveqnebsi da pirtapir angarishebi gaqxsos da iso titon amerika mitsiso da ai mixedo kha chven batara kveqana varto da mere o amerikis mkhridan ragatsebio problema shegveqnebad kha me tu maghiare rogots mokalake ramdeni sabanko angarishi gaixsna uamrav Vreau, dacă ai aparat, imaz-o, șel, metro, metro, muhlia, turagat, s-a rămas, sapt, hișet, șem, ce obaze, sau s-a rămas, arga, uknes, vreau, ta e matos, repatriație, șes, aruzi, repatriație, zera, mi-a ceana țării, gua, cu ce, enro, Adamian, Romelis, andevnili, o, an, izule, bitic, nagada, adgilebuli, an, ubrau, cuaganda, ibada, dar, care, ubra, sau i-am șoboșir, da, brunde, s-a rămas, ceana țării, arga, cu ce, rau, ati ar se, vreau, este din amet, armă, udgeneli, arzi, e problema, cu ce, ca și cebul, gua, creză, Gilodan, Adamian, ai zustat identuri probleme, acumatsta, bankisel, ai magaitet, maxos, ahalgazdebi, rusau broni, chartua conda, rusetis teritoria, zhorobet, imitoro, devnivo, bizdros, akatsro ingreoda, esque, ahalgazdebi, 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 Tu nanobdi, ucand am vrut. Ui, cu arsai marța, am bob. Handa hangulix, keiwa, handa hangulix, amara, sicuaruli, im donezari, srogua cereb, sakta gwinda, kvits horota. Era moment idan gahsau texicuaruli. Au șovi, dar ne-a strogorariz, mama ce mi-i slăbiștin, ce am odiu de sacartul și zadnia mea e stumar, cu auda sacartul, dar iran și ce am odiu de ce în tanda, e chidan zan, sume mi-i dă dai sacartul și ce am osla, ce am osla, ce am osla, da. Am o pauș, sau bar isi, corai, ar mai odgine, ce în tan, ojah și a isi, coro, Holod unde da cartul adică ai școala și îți romi de ha ce perioadă ce se poate ce am zis upra de mere upra televizia da este de școala și îți romi de odi ha anu sparsuli aritzodi im donem de rog argat ce gezilo gela parat gan sus sahshi cartul ad sau brobdi da mere ai ha ce un ira și îți romi mi pira dat e cartul sparsul ad sau brobdi mecet ha iaro sa dauri ha ro imi dole argat mete cu rogor sac mere iaro ha sa ta cartuli ai argat E cât mai rând, într-o zi, când ixul cartulat sau brut, da, băușe, da, iha, mă, ce mi, băușe, da, iba, da, să cartuleloși, da, su cartulat sau brut, măstan cartulat, vast sau limitor, ai mihari, rode să tru cartulat sau brut, ce mi-am dat sit cu epsu cam ibun, sau ritzli sa, da, mă, ai, ești de betniere, ba. Am gând, ai strogorari, rovi, cotac, rogor, șuidat, ra, ai, nu, ai, gahiar, ra, ai, Așcarat gulișeta vizuarze. E tira mai interesant. Samartle brivim harda cerat, kveni probleme bis. Romeli mi-a arătat o organizație să-mi hridan. Hdeba tu, advocate big out, tu ai rogor hdeba. Sunt sami tot ce ai găsit. Sau iradat. Ar certi este probleme, bi ar max mara. Mem marto hoarvar, mem kalla ke oba max, ce am să jas mara. Ce mi pereid nelebi, Ela ce mi-a dat dat Marian, s-a nam arsebops este problema, me gulim tkiva. Imitom ro, ik quella niertat vibrzodit, da ce în quella ertmanet vicinopt. Patara sa zoga doi bavar, quella ertmanet vicinopt, da, magram am hril samcuharot, harda ce era arharis, es visat samcuharot, uari utres bina drobaze, tu taname mamule obaze, tu mokalake obaze, Zogi, așa cum ați reacționat, agarari, zogi,
ყველა ერთი ის არა ასე თქვათ პასუხი. Ზოგი იყოს ადვოკატს. Მაგრამ სამწუხარო რა არის, იმ თანამემამულეობაზე აძლევენ მე-15 მუხლს. Რისი საფუძველზე შენ მთელი ცხოვრება აღარ შეგიძლია შემოიტანო განცხადება. Ანუ შენ იოსელიანი და თქვათ სხვადასხვა გვარები ეს გეუბნება არ ახარ ქართველი. Არ გეუბნება რომ გამართულ ქართულად ვერ საუბრობო. Არ გეუბნება რომ არ იცი მაგალითად ისტორია და მიდი ისწავლე და მერე მოდიო. Საერთოდ გეუბნება რომ არ ახარ ქართველი და მიდი სადაც საიდანაც ჩამოხვედიო. Ხო შეიძლება უთხრა იყავი 1-2 წელიწადი კარგად ისწავლე ქართული ისტორია, მერე მოდი და გამოცდა ჩამაბარე. Თუ შესაბამის დონეზე იყავი, აჰა, შენი ბინადრობის მოწმობა, თუ არ იყავი, კარგად იყავი. Თუ 2 წელიწადში და 5 წელიწადში ვერ ისწავლე, მაგრამ მე რისი თქმა მინდა, 1972 წელს რო ჩამოვიდნენ, მოგეხსენება ზოგმა უკან დაბრუნდა და ერთ რამ უთქვამს, ძალიან გულისამაჩუხებელია. მეო მირჩევნია ირანში მითხრან ქართველიო და საქართველოში თათარი არ დამიზახონ. Და აი ესე არ გამოვიდეს. იქიდან ჩამოსული ქართველი, რომელიც მთელი გულით და სულით უნდა ემსახუროს, აი ისეთი ქართველებია, რომ ნებისმიერ ადგილას დასჭირდეს საქართველოს, თავს გაწირავს. Და ამას რატო უნდა უთხრა უარი? ადამიანი მოდის და ასე არ გამოვიდეს საბოლოოდ, რომ დავკარგოთ ეს კარგი ხალხი და ჩვენ გვიყვარს საქართველო, გვიყვარს სახელმწიფო, ქართული სახელმწიფო, გვიყვარს მთელი გულით და სულით ჩვენი ქართველები, მაგრამ რკინი სხვა არ არის ადამიანი. ხორცია ძვალი, ნერვები და სისხლი. ერთჯერ უარს ეთქვი, ორჯერ უარს ეთქვი და დაბრუნდება წავა. სამწუხარო რა არის, იქ რო ჩავა, იქაური მოწინააღმდეგები, ზოგიც სამწუხაროდ ქართველი და უმრავლესობა არაქართველი. გეტყვის, აჰა, შენ იყავი აქ რო ქართული სკოლები ქონდაო? შენ იყავი რა აქ რო წარწერას აკეთებდი ქართულსაო? აჰა, აი, შენი საქართველო არ გაღიარაო და ცუდად იმოქმედებს იქაურ ქართველობაზე. ხო, და შეიძლება სულ დაიკარგოს ეს. გეთანხმებით, აბსოლუტურად ძალიან სამწუხაროდ, რეზე ჩვენ გამოწერეთ ძალიან მოკლე რეპლიკა და ამ რეპატრიაციის შესახებ რაღაც გარკვეული გაკონამდებლო 40-იან წლებში მე მგონი გადასახლებულ პირებზე რაღაც დადგენილებები არსებობდა 2007-ში თუ 2014 წელში და ასე შემდეგ. ანუ ასეთი პრეცედენტები არსებობს და რა ვიცი, არასამთავრობო ორგანიზაციებს უნდა უთხრათ, რომ იქნება ამ ხალხს მაქსიმალურად დაвихმაროთ, არა მხოლოდ ადვოკატებით სამოქალაქო რეისში, არამედ ამ პოლიტიკის ცვლილებით და კანონის დონეზე ამ პატრიარქის. ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ, რეზო, ჩვენ სტუმრებს ასეთი ემოციური ეთერისთვის. უმეტესი მადლობა იმისთვის, რომ ასეთი სწორი ქართველები ხართ და სოფოსი არ იყოს ძალიან დიდი ბოდიში მართლა, აი რა ვიცი, ყოველს ჩვენი სახელით და ჩვენ აი ამ ქუთქვეშ გავდივართ გადაცემის მეორე ნაწილში. ეს ქვეყანა შენია და მინდა გითხრათ, რომ ქვეყანა თქვენია ნამდვილად და ჩვენი ყოველასი და უკეთესი მომავალი უნდა გქონდეს აუცილებლად ყოველს ერთად. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ უკვე ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. ისევ სამზე და თუ ტურაშვილი შემოგვერთება, ასე რომ უნდა დაგველოდოთ. ნახვამდის. ნახვამდის.